არსებობდა ადრე 94 წელს პრივატიზაციის დროს არ არსებობდა ნახაზები. გინდა თუ არა ის ნახაზი, თუნდაც ძალიან ნახაზები, აგერ არის ნახაზი. ბატონო, ეს არის საჯარო რეესტრს, რომ არასწორია კორექტია. საჯარო რეესტრმა ერთხელ მოთხრა უარი ამ ფაქტების რეგისტრაციაზე. როდის მოთხრა უარი? ეს როცა თქვენ კონდა, როცა თქვენ კონდა თქვენ დარეგისტრირებული. კი ბატონო, ჩვენ გვაქვს დარეგისტრირებული, ჩვენ საკუთრება არის. თქვენ როგორ დავეს მაგალითად არის დარეგისტრირებული. სანამ აქ ვარ, სხვა და სანამ აქ მანდა მაჩვენებ. ჩვენ ამტკიცებთ ჩვენ არასდროს ფესტრი. არა, მასი არ შეიძლება. აი ესე ტანკივით არ შეიძლება. ამ ბატონო შეხავაზე ქირა რომ სანამ ვაშენებ. სანამ ვაშენებ. არ გინდა დაზიანდეს ასე ცოცხვის. არ შეიძლება. დაგიკუნე ჩვენი არ შეხავაზე მის საკუთრებაში არსებული შენობის გამაგრება. ყველანაირი მოაპარაკებდა სადაც იურისტებს, მაგრამ ნუ უნდა ჩვენი მარკეტინგი და გაკი შემოთავაზე. იმიტომ ეს არის მორალური მომენტი, რომ სადაც მორალის სადაც ერთი მარშრუტი. ჩვენ ამას მაგალითზე გადონიეთ საკუთები ხო? მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ხარჯერა გამოწევით, თქვენ რომელი კომპანია ხართ? ეს არის მონში ისტეიტ ლიმიტედი, რომელსაც აქვს რეგისტრირების საკუთრება ტერიტორიაზე საზღვარგარეთ. აი მე ეს ფაქტია. ამ ნიშნების დაცვა ეს ფაქტი. მე შეიძლება რადგანაც მომდა გამეებს და შეამცირეს ეს ფაქტი 31 კვადრატით. რატომ რის საკითხზე ვერ გავიდე? გაჩვენე? კარგი, ჩვენ უნდა გავიდეთ დიდი გოჩეტოს ეს ფაქტი. არა, კომპანიის სახელზე არა, რეესტრის სახელზე რომ რეესტრი არ ხდება არ უცხო. აი გეთქვით. აი რა რეესტრმა რა დამიწერა? მე ჩვენ შევიტანეთ ისა რომ არ არის წითელი ხაზი დაცული და რეესტმა აღარ მომცა ის პასუხი რომ ხო არ არის დაცული და დაცულსაც გიგზავნი აგერ არის დაცული ეს არის მაგათი და ამერმა ასე გაატარეს წითელი ხაზი არ არის დაცული ციტრას ნევს რომ არ ინახება ჩვენთან თორემ სისწორეზე კი არის დაცვა ლაპარაკი გაცვა მე არ მინდა თქვენ იურისტული გაახსნა გამაგება მე არ მინდა მე მინდა რომ ჩემია და ჩემი არ გაიგოს ეს შენს გელოდება შენს საგარტლება რომ ვიცი რატომ ჩვენ ჩვენ რა უშვებს კარგი დინახავთ იმით რომ ვიცი რომ ლაპარაკობ და ეს პირველი შემთხვევა არა ალბათონ ახლა ეს ეხლა გადაგიღოთ. კერძო საკუთრება, კიდე თუ მინდა 100 მილიონს მოხდა ჩვენ კერძო საკუთრება. სადაც? ხო, მე გეუბნები საკუთრების შემთხვევაში. დანარი, დაიგისტრირებული იმ დინაში, ნახავენ, ახლა სხვაგან და არ იყო.
Ара, адреси არიან რა? ციტრ адреში ვარ, დაბზარული ვარ, ძლიერა და საერთოდ თვითონ ხალხი არა ვარ, არაფერ განსხვავებული. იქვანა იყო. ისი ჩვენი იყო. იქიდან გადმოიხედო. სულ 25 კვადრატული არის აქ. ან ამის იქ ჩვენია. ჩვენია ხო, იქ ოთახია, იქ ოთახია, აქ ოთახია. ვანა და თუ გინდა თუ არა ვანა და ტუალეტი იქით გონდა თქვენ. ეგ ვინი წახვიდა? ეცა გავალეკეთ რა ასე. თუ იღებ. არა, არა. ხარ ცოტა საფიფა თუ წედელი წასული აქ. აა. რა მინდა რა? ანუ ხო კეთავდნენ უკვე, მაგრამ კომპანიის ეს გზიდა უნდა თავი. აი, მე მიკაშე. აქ დამარკატა. ადრინდელი რატომ არ არის ჩვენ? მე ისიც რა წითელ ხაზს ვაკეთებენ. ორივე მომიჯნავეს ერთად ოჯახიან, ხო მასია? მე უნდა ყოფილი, მე კი არა, აი ჩვენი ოჯახის წევრი. და ისინი, მარტო ისინი გააკეთეს. ჩვენ მერე გავიგე ძალიან დიახ. შე დაგწეთ და. აი ჩემი ამბავი და დაელაპარაკეთ აქ. ჩვენ ხო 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 ხ
სახელ და გვარი მითხარით ხარ? ნატო პაპუაშვილი, ადვოკატი. ამ საქმეში წარმოადგენ მედია და თამარგალაძეების ინტერესებს და ყოფს საქმე სასამართლოში, ადმინისტრაციული წარმოება მიმდინარეობს გადაფარვის ნაწილში. ანუ ეს დავა ეხება იმ სადაო ნაწილს, როდესაც 2009 წელში ჩემი მარწმუნებლების მიერ ცნობილი გახდა, რომ მათ საკუთრებაში არსებული ფართი, რომელიც საჯარო რეჟიმში არის რეგისტრირებული, აღმოჩნდა მომიჯნავე მიწის ნაკვეთის კადასტრის საზღვრებში. აქედან გამომდინარე, ჩვენ მიმართეთ ეროვნულ ვერ გავუსწრებთ სასამართლოს გადაწყვეტილებას. რაღაც გაშუქება არ აინტერესებს. მე იმიტომ გთხოვე, აი თქვენ პარტიას რაღაცნაირად ეს უნდა გაშუქება. ეს საგან რომელიც წარმოადგენს აი აგერ არის მითხარი. ლონდონის გაერთიანებული სამეფოს. ეს არის დემოკრატია, ამას ვიებ ინტერესი. შენ ამას ასე ხო არსებობს? კი, რა თქმა უნდა, არსებობს, ეს დედნებია, აგერ არის განაცხადება, ცვლილება რომ მოითხოვეს ევროპის კომიტეტმა. შემიძლია აბსოლუტურად ყველა წარმოდგენილი საწყებას აი საიდან გაჩვენებთ ის შეჩერება? აი რამოდენიმეჯერ შეუჩერა, რომ საზღვრებიო არ ემთხვევაო და ამ შემთხვევაში უნდა გაესწორებინათ, მაგრამ ბოლოს მეც დაურეგისტრირეთ. აი ეს გახლავთ ბარამიშვილი, კონსტანტინე ბარამიშვილი, აი ამ კომპანიის წარმომადგენელი. ესაა მაგალითად წარმომადგენელი. წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, რეისში მისი წარმომადგენლობით მოხდა ამ რეგისტრაციების განხორციელება. ვოთ ეს რეისტრის მასალებიდან არის ამაგებული და ერთო. აგერ არის მთელი მისი წარმომადგენლობა ამ კომპანიის მიერ გაცემული. ლონდონის გაერთიანებული სამეფო. დაინტერესებული პირი მინ გახლავთ? აი, დაინტერესებული პირი, აი ეს კომპანია არის. რომელმაც წარადგინა საკადასტრო ზომით ინახაზი დისკი და საინტერესო გეგმით, საიდანაც დაიწყო. ჭკვიანები ხო გაყარეს? არ უნდა ჭკვიანები, მაგათ უნდათ ისი, ვისაც კარგად იმაშვებიან. ამუშავებს. ეს არის ტეხაბური ფუტ მასალები. ეს ამათ არეკუთვნოდა? იმათ არეკუთვნოდა. იმათი შენობა ნაგებობების ის არის, რა ქვია. სართულებრივი გეგმა. წესი და არ უნდა მოეცათ, ხო ეს? რა თქმა უნდა. ეხლა ხოში აქ რომელიც რაღაცი ამოვიდნენ ახ. ჩვენ მერე ჩავედით. ოდესაც საჯარო რეისში რეგისტრაციას ანხორციელებ. აუცილებლად უნდა ამოვიდეს არქივიდან გენგეგმა უნდა ამოვიდეს ტეხაღრიცხვაში, იმიტომ რომ ძველად ტეხაღრიცხვაში ხდებოდა რეგისტრაციები მოგეხსენებათ და შემდგომ ტეხაღრიცხვის მასალები წარმოადგენს უკვე საჯარო რეესტრის არქივის მასალებს. როდესაც ახალი რეგისტრაციას ახორციელებ, არქივის მასალებიდან გენგეგმა ყოველთვის ხოულობს საჯარო რეესტრი. ამ შემთხვევაში მათი გენგეგმა იყო ეს, აი მწოდილი ხაზებით ახალი წარჩენილი ნახაზი არ უნდა დაერეგისტრირებინათ უბრალოდ და აი ამ ნაწილში გვაქვს დავა. ასევე მეორე კადასტრი. ეს არის ხაზობრივი, სადაც ნაცვლად ჩანს, რომ ეს ხაზები მიკუთვნებულია მომიჯნავე მიწის ნაკვეთს და ამ მიწის ნაკვეთის შემადგენელი ნაწილი არასდროს არ ყოფილა. ესეც 99 წლის საქმის მასალები არის. ხო, თან მითხოთ 99 წელს. საკადასტრო რუკაა. ეს კონა გადაწებული, ხო? 97 წელს გადაეცა, ხო, გონი საჯარო ეს. 99 წელს ჩამოყალიბდა, კი ბატონო. კი.
კავშირებით ჩვენ ქონდა შეხვედრა პირველად რომ ჩამოანგრიეს ნაწილი სახლისა ჩვენ ქონდა შეხვედრა იქ იყო საუბარი იმასთან დაკავშირებით რომ არ გაემაგრებინათ ან რამე კომპენსაცია ინაზავლო ყველაფერზე თანახმა იქნა შემდგომ მათ მიერ გამოგზავნილ იქნა წერილი და ამ წერილში უთითებენ რომ გთხოვთ გახვიდეთ ქირით თანახმა ვარ გადაგიხადოთ ქირის თანხა ისინი გააგრძელებენ სამშენებლო სამუშაოებს, ხოლო თუ სასამართლო გადაწყვეტავს, რომ ეს ადაო ფართი თქვენი კუთვნილება, ამ შემთხვევაში მე ვიფიქრებ, რომ თქვენ კომპენსაცია გადაგიხადოთ. ანუ ეს რას ნიშნავს? კომპენსაცია შეიძლება ორივე მხრიდან უნდა იყოს თანხმობა, რომ კომპენსაციაზე დათანხმდნენ, მაგრამ თუ მხარეს არ აქვს სურვილი სხვა რაიონში, სხვა რეგიონში იცხოვროს, ამ შემთხვევაში რას ნიშნავს, რომ იძულებით გამიყვანო იმ მისამართი და რამის ამარცეც დავიბადე, გავიზარდე, დარეგისტრირებული მაგ აღნიშნული სახის საკუთრებაში. თქვენ სახა დაგვარებს ხარ? კატიგენ სეფაშვილი. ქაპტონ ტატიანა, რომ გითხრათ, ამიტომ გამიაცხდება ეს როდის დაიწყო ეს მოვლენები და ეს მოვლენები დაიწყო 2000. მე მეტი მაქვს რომ სასამართლო ალბათ ობიექტი ჩეხი. მე სიცილიდან საერთოდ მე დამისი სიარმე. აქ პრივატიზებული ფართი მაგრამ ადრე რაც აბდაუგდა იყო. ეს სარაევოა უშუალოდ საკეთებია იმის პრივატიზაცია მიიღო გამიკეთებს ეს სიჩი მოყალიბდა და აი ამ ბილი 100-დან არ მოიღო რაც ჩვენ კიდე ვერ მომიღეთ მე იქიდან დაიწყეთ სიამოვნება აბსოლუტურად ამყარებს ჩვენ მე ვამბე ყველაზე ბიძა რომელიც ეს ფაქტი უნდა ეს ნაწილი რაღაცნაირად ისე გააკეთა რომ მე ჩემი შვილი და ჩემი შვილი შვილი ერთმანეთში ეხლა სახელმწიფო თუ დაეჯახა ის მხარე რომელიც სასამართლოს სახელმწიფოს ინტერესებს ვერ გეტყვით ახლა სახელმწიფო ინტერესებს შემოგთავაზა რაღაცა დამხის გამგებელი მაგრამ ჩვენ კონკრეტულად მაგათი 200 ამო ჩვენი საქმეა თქვენ ჩვენ არ ვართ დამთავრებული სახელმწიფო ამათი არ არის იმის მერე ამერს რაღაცა სხვა აზრი მოუდიდა და ის ჩვენს მერე ჩვენ ამას მაინც არ ან ჩვენ არ ვართ მოპასუხე ვინგეულებათ ამას არა მოპასუხე ეს მითხრა კოტებარა სახელმწიფო არ ვეჭა ზაური ჯიჯანიც სამეფო შვილობილი კომპანია საქართველოში რეესტრის დოკუმენტაციაში ფათასი არის და კიდე ამბობენ მე მგონი მეორე კომპანია საუბრობს არ ვიცი აბა რა ვიცი აბა სოფია ეგეს მასე სახელმწიფო ინტერესი არ არის მე ვიქოფე ეს არის დიდი ინვესტირება საქართველოში უცხოური შვილობილი კომპანია მათი წარმომადგენლობა საქართველოში რა უნდა გადაწყვეტილი რა უნდა ამ შემთხვევაში მე ვერ ვიტყურე სახელმწიფო ინტერესები მოიყვანოს ეს რიგში ისე რომ თვითონ წარმომადგენელმა თქვა იურისტმა წარმომადგენელ შეიძლება აქვს სურვილი ისა რომ უბრალოდ სახელმწიფო ჩარტას და შუაში მოაქციოს ამ დავაში მაგრამ მე ვფიქრობ რომ არ არის საქმე ყოველი გვეთხრა რა მე ასე ვფიქრობ ეს არის კერძო კომპანია შვილობილი კომპანია ლონდონის კერძო სამეფო და შემწიანის დოკუმენტები გაჩვენოთ ნამდვილად უბრალოდ მე როდესაც მქონდა მას წარმომადგენელი გახლავთ და მეტი რაღაც გზავნია ჩვენ მქონდა საუბარი მასთან დაკავშირებით რომ უბრალოდ აღნიშნულს შეეჩერებინათ არქიტექტურის სამზარეულოს დაიწყო მოსაზრებას და ტელევიზიითაც გაჟღერდა და თქვა შევაჩერეთო რომ მოიცადეთ სასამართლოს გადაწყვეტილებისათვის და შემდგომ გაეგრძელებინათ მშენებლობა იმ კადასტრის საზღვრებში რაც მათ დაუდგინდებათ მაგრამ მაშინ მოძახიან თქვა რომ მაშინ მე მომიტანო ადმინისტრაციული აქტითო რისაც შემაჩერებთო და მე სანაცვლოდ უზრუნველყოფის თანხას დაგისახელებთ რომელსაც თქვენ ვერ დამიწერთო მე ახლა ინვესტირებას რომ შემიჩერებთ მე ზიანი მომადგება და რა თქმა უნდა ეს თქვენ ხედავთ ხალაძეების საცხოვრებელ ფარსმას და რაღაც მოიხსენებათ ის საშუალება იქნება მათ რო შენებობა რაღაც არა იურისტი ასკარა პოლიტიზირებული იყო იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ პოლიტიკა არა იმიტომ რომ იმათ იმედი ხო პარტიები რას მოკავთ რა შეიძლება უნდათ რომ პოლიტიზირებული გახადოთ მაგრამ მე როგორც ადვოკატი ჩემი მარცხების ინტერესების დამცველი მე ვფიქრობ რომ ამაში სახელმწიფო ინტერესები არის მე ყოველ შემთხვევაში ჩვენ სუფთა სამართლებრივის თვალსაზრისით ვდაობ და ხარეთ ჩვენი მოწინააღმდეგე სასამართლოში არის საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო და რა თქმა უნდა ის ორი კომპანია რომელსაც ვედავებ. ესე იგი არაფერი არ არის იმის დამამტკიცებელი საბუთი რომ სახელმწიფო ინტერესები იყოს ამ საქმეში. არანაირად. იმიტომ რომ საჯარო რეესტრი არის მარეგისტრირებელი ორგანო, ის როგორც ადმინისტრაციულ ორგანიზაციებს დაურეგისტრირებს, გარკვეულწილად ასევე კერძო პირებსაც. ამ შემთხვევაში საჯარო რეესტრს კერძო კომპანიების რეგისტრაცია აქვს განხორციელებული, რომელიც სადაოდ გავხადეთ და ახლა ადმინისტრაციულ ორგანოში რეგისტრაციის დროს შეიძლება იქნას დაშვებული ესა თუ ის შეცდომა, მაგრამ იმიტომ არსებობს სასამართლო რომ მიმართოთ ეს შეცდომები გასწრებს და ორივე მხარის ინტერესები დაცულ იყოს.
ტექნიკური ექსპერტიზის ბიუროს ლევან სამხარაულის, რომელმაც დაადგინა, რომ მაგნატზეში ნამდვილად არსებობდა გადაფარვა. ანუ აღმოჩნდნენ ეს მობინადრები ისეთ მდგომარეობაში, რომ სახლი, რომელიც 73 წლიდან მათ საკუთრებას წარმოადგენდა, ტეხაღრიცხვის არქივის მასალებითა და ასევე საჯარო რეესტრის საქმის მასალებით ამონაწერი არსებობს, სადაც აღნიშნული ფართი სამზარეულო, საპირფარეშო, სათავსო, ეს ყველაფერი დარეგისტრირებული აქვს თავიანთი ფართებით საკუთრებაში. აქედან გამომდინარე აღმოჩნდა, რომ ანუ ეს სახლის ეს ნაწილი, სადაც ეს ფართებია განთავსებული, მიწის ნაკვეთი, მომიჯნავე მიწის ნაკვეთი საკუთრებაში შეიყვანა საჯარო რეესმა. მე შემიძლია წარმოგიდგინოთ ის საქმის მასალები, სადაც თვალნათხილ ჩანს, რომ აი ეს არის გადაფარვის ნაწილი, თუ დაინტერესდებით, კი ბატონო, 34 და 92 კვადრატული ფართი, რომელიც საჯარო რეესტრში რეგისტრირებული არის მედია თამარ და ოთარ ვალაძეების საკუთრებაში. ხოლო რატომღაც მიწის საზღვრები, როდესაც დაირეგისტრირა მომიჯნავე მეზობლებმა, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში არის ორი კომპანია, ის ტეკნიკები და ჯერ დეველოპმენტი, ამ შემთხვევაში მიწის ნაკვეთი მათ კადასტრის საზღვრებშია და უბრალოდ ახლა დავამიმდინარეობს იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ჩათვალეს, რომ რახან რეესტრმა არამართებულა, არამართლმზომიერად და ყოველგვარი უფლების დამდგენი დოკუმენტის გარეშე აი ეს შეჭრილი ფაქტი მათ კადასტრის საზღვრებში მოხვდა, ისინი ფიქრობენ, რომ ამიტომ ამ მიწის ნაკვეთზე 73 წლიდან და უფრო ადრე აშენებული სახლი, რომელშიც მესაკუთრეებით ცხოვრობენ, მათ სახლი უნდა დაუნგრიონ. ეს მე ვფიქრობ, რომ არ არის სწორი მიდგომა, არ არის სწორი შეფასება. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოვწოდეთ მხარეებს, რომ მხარეთა შორის მოლაპარაკება წასულიყო, თუ მაგალითად მაინც და მაინც ამ ფაქტით დაინტერესებულები იყვნენ, ამ ადგილზობლად არსებობდნენ ურცხარიები ადრე, რომლებთანაც გარკვეული ფართი შეიძინეს მხოლოდ იმიტომ, რომ იმ მიწის ნაკვეთი აინტერესებდა და მათ ინტერესებში შედიოდა. მაგრამ რატომღაც მედია თამარ და უთან ვალაძეებს არანაირი შეთავაზება არ მისცეს და ფიქრობენ, რომ რაღაც მიწა არამარტოდ დაირეგისტრირა საჯარო რეესტრში, უფლება აქვთ მიწაზე მათი საკუთრებაში აშენებული, ნუ ეს აშენებული არის რომელი საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული ინტერნეტური ეს არის, როგორც ხედავთ, და დაურეგისტრირეთ. ეხლა მე გაჩვენებ თქვენ ტეხაღრიცხვის არქივის მასალებს. როდესაც მათ წარადგინეს აღნიშნული აზომითი ნახაზი საჯარო რეესტრში, აი აქ მე გაჩვენებ, საკმაოდ საინტერესო არის და ამა სპეციალისტის აი ეს არის ტეხაღრიცხვის არქივის მასალები, სადაც ოდესღაც მომიჯნავე მიწის ნაკვეთს ჰქონდა აი ეს ფართი. ანუ აქ არ არის წვეტილი ხაზები გაყვანილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს იყო დადგენილი საზღვრები, რაც მომიჯნავე მიწის ნაკვეთს ეკუთვნოდა. გავიდა რამოდენიმე ხანი, ისინი დაინტერესდნენ აი ამ შეჭრილი ნაწილით, ზუსტად აი ამ შეჭრილი ნაწილით, და წარადგინეს საჯარო რეესტრში აი ესეთი აზომითი ნახაზი. რეალურად შეიძლება ითქვას, რომ არაკანონიერად ხდება. არაკანონიერად ხდება, იმიტომ რომ ეს არ ქონდა უფლება, არ ქონდა უფლება ნამდვილად, რომ აი ეს აზომითი ნახაზი, რომელიც შემდგომ წარადგინეს, აი უკან არის, აი ეს აზომითი ნახაზი, ხედავთ? რეესტრში როდესაც წარადგინეს აი ეს აზომითი ნახაზი, რეესტრმა მათ დაუდგინა გადაფარვა ერთი რამოდენიმე ჯერ, აი და არ დაურეგისტრირებდა. რასაკვირველია, არ დაურეგისტრირებდა, იმიტომ რომ აი ამ ნაწილში ეს მათ საკუთრებას, ტეხაღრიცხვის არქივის მასალებით მათ საკუთრებას არ წარმოადგენდა. უბრალოდ ეს არის შემობრუნებული ვერსია აი ამ ნაწილის რა. აი ეს რომ შემოვატრიალოთ ასე, აი ეს ნაწილი არის, აი ეს შეჭრილი ნაწილი. აქედან გამომდინარე, გაკეთდა ასეთი რამ, დამკვეთი ვინც მოიყვანეს და აზომინეს აზომითი ნახაზი, აქ გააკეთეს ასეთი რამ. არამც თუ გადაბმული დადგენილი საზღვრებით გააკეთეს, წვეტილი ხაზი თქვენ კარგად წარმოგეხსენებათ, წარმოადგენს დაუზუსტებელ ფარს და დამკვეთმა აქ მიუთითა, რომ წვეტილი ხაზი გატარებულია დამკვეთის მიერ მიკეთებულ ადგილზე. ანუ მათ დამკვეთი მოიყვანეს, რა საზღვრებით მიუთითეს, აზომდა ისე გაკეთდა. მაგრამ რეესტრმა ეს შემდგომ დაარეგისტრირა. დაარეგისტრირა ისე, რომ არქივების დამდგენი დოკუმენტი არსებობდა ამ გადაფარვის ნაწილში.
და ტეხაბრიცხვის მასალებთან მიმართებაში კიდე წინააღმდეგობაში მოდიოდა და რეესტრის შესახებ კანონში არის მითითებული სამართლებრივი საფუძვლები იმისა, რომ რეესტრი, როდესაც არეგისტრირებს ამათ მიწის კადას, ავალდებული არის მათთან დაცულ არქივში არსებულ დოკუმენტაციას და შესაბამისობაში მოიყვანოს. თუ შესაბამისობაში არ მოდის, იმ ნაწილში აუცილებლად მხარეს უნდა მოესთხოვოს უფლების დამდგენი დოკუმენტი, თუ რის საფუძველს ეკუთვნის ეს. Უბრალოდ ეს არის დღეს ჩვენი დავა ადმინისტრაციულ კოლეგიაში და უბრალოდ ჩვენი მხარეები ცდილობენ, რომ სასამართლოს დაასწრონ და მანამდე მუშაობენ თვიანად. ნაწილი სახლის ჩამონგრეულია, თქვენ კარგად იცით, 24 მაის განახორციელეს ისეთი სამშენებლო სამუშაოები, რომელიც დეკემბერში იყო დაწყებული, მაგრამ ამ ნაწილში ზუსტად მაშინ ჩამოანგრიეს. და დღეს ჩემი მარცხნევლებისაგან გახდა ჩემთვის ცნობილი, რომ დღეს დანარჩენი ნაწილის ჩამონგრევას აპირებთ. ასე რომ ჯერ როგორ განვითარდება მოვლენები, ჯერ კიდევ საკუთრების შეფასებას ანალიზს. ამ ქანაგობამ. აი ეს ქალბატონი იქ ამ ეზოს იყო. მაცხოვრებელი ახლა აქაც ხოლობს, შვილი ხოლობს თავის. თავისთვის აიშენეს ორი სართული, ფართი როგორც უნდა და ისე გაიკეთა. ამ ვეფხვაძეს, ლევან ვეფხვაძის ბიძას, მისცა იმდენი უფლებები, ყველაფერი რაც იყო საერთო სარგებლობაში, იმას მიუკუთნა. მიუკუთნა იმას საერთო აივანი, საერთო სადარბაზო. აქ ჩვენ ოთახში ერთი ოთახიც. გაიგეთ? და ჩვენ არაფრის უფლებას არ გვაძლევენ პრივატიზაცია რომ გაგვეკეთებინა. დასაპირებთ ალბათობას. დასა კუხნა დაანგრიეს, ეხლა ბანა დაანგრიეს, ეხლა კუხნა ჩამოინგრება. გინდა თუ არა ჩვენი არის უკვე. ყველანაირი საფუძები ეს ისე მაქვს რა ზევიდან. და უფრო ღრმა საფუძები სახში მაქვს. მერიაში ვიყავი, სადარბისავი. ალბათობა. ეს არის მაგით, აი ეს საფუძება, ეს არის მაგით. ეს არის ჩვენი. აი აი, რატომღაც ამას არ აქცევენ ყურადღებას. აი, ეს არის ჩვენი ეზო. ფართი მაგას ჰქონდა 1490 კვადრატული. და რაც მაგებმა პრივატიზაცია გააკეთეს, შემცირდა 31 კვადრატული. და როგორ გააკეთეს, იცით ის ხარჯი? აქ იყიდის კურცხალიას ბინა. და იმ კურცხალიამ რატომღაც წარმოადგინა მთელი ეზოს გეგმა, რატომ არ ვიცი, ეს საერთოდ არ ხდება. როცა ბინას მიდი, შენი ბინის გეგმას იმაშები, ხო? და იმ აი ასეთი გეგმა წარმოადგინა ამის გარეში, სადაც უკვე ფართი არის შემცირებული 31 კვადრატული. ის ნახაზიც მაქვს სახში. აქ არის. ხავდა ნატალია, რატო გედავებოდათ კომპანიის იურისტი, რომ თქვენ ორი ფათო? რატო უნდათ მაგათ? მაგათ უნდათ აკეთებენ რაღაცას, გარაჟებს აკეთებენ, ეს ფართი უნდათ, კაცო. არა, ეს გასაგებია, მაგრამ რეგისტრაცია, ანუ არ არის. ეხლა იძახი, ის არ არისო ეს თქვენი რეგისტრაცია. ჩვენ ეხლა რომ გააკეთეს რეგისტრაცია, ან 2009 წელს დაარეგისტრირეს, ეს არის. იცება. და ჩვენ რა თქონდა ადრე ეს არის, ეს მანამდე არაფერი არ არის. საერთოდ კომუნისტების დროს რაც არის გაკეთებული არაფერი არ არის. თქვენ რომელ წელს ხართ აგრეგირებული? რომელი წლიდან? ჩემი ქალიშვილი ცხოვრობს და ეს პრივატიზებული არის 1994 წელს. თქვენი ქალიშვილი სახლობს? არა, ჩემი არა, ნუ ამ ოჯახის უფროსის სახლზე იყო და ეს. ანუ თქვენი ქალიშვილი ჩაწერილია, ხო? დია, დია. ანუ ეს არის, ეს ყველა დოკუმენტი ხალხად. ეს არის ჩვენი ეზო, აი ეს. ეს არის ჩვენი ფათი, აი ის. მინდა თუ არა ასე გაატარეს. რატომ არის ეს გატარებული? მტკიცება, რომ ეს არის უკვე მაგათი და ჩვენი